კახაბრის დასახლებაში ავეჯის საწარმო მაკროს თანამშრომლებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი ხელმძღვანელს შრომითი უფლებების დარღვევაში ადანაშაულებდნენ. აქციის მონაწილეები ამბობდნენ, რომ 8 საათის ნაცვლად 10 საათს ამუშავებენ, ასევე ვერ სარგებლობენ ფასიანი შვებულებით სამსახურში. ერთი დღის გამოუცხადებლობის შემთხვევაში კი ორი სამუშაო დღის ანაზღაურებას უქვითავენ. მაკროს თანამშრომლების პრეტენზიები უკავშირდებოდა საკვების ხარისხსაც. ბრალდებები უარყო საწარმოს მფლობელმა. საჭმელად არ ჟვარგა ისეკეთება. პროტესტს გამოცხადეთ, არ შევედით არც ერთ მასასადილოში, სადღაც 70 კაცამდე ვართ. მოვიდა მე დირექტორი, რა ხდება უკითხა. და შევუთხარით, რომ ასე და ასე საჭმელი გამოსულა რაღაცა და თვითონ ეგრევე განაცხადა. ვისაც სურვილი გაქვთ იმუშავოთ, ვისაც არ დატოვეთ ერთო და გადით გარეთ. შეგულება არის ფასო, ფასიანი იყო, ფასოში გადაგვიყვანეს შეგულება. არის საჭმელზე პრობლემები. არის 1 საათი დასვენება გვაქვს, იგიც უნდა აიღო კახაბრის ფურცელი, რომ გამოხვიდე რამე სხვა კვებით მიიღო. იმასაც არ გაძლევს, უნდა მოძებნო დირექტორს, უნდა შეუთანხმდე პროცესს, რომ მივდივარ და დააგვიანებ ჯარემა. ზედ 10 საათი რომ ვმუშაობ, 2 საათი 17 საათობაზე 10-მდე ვარ. დღემდე ასეთი პრობლემა არ წარმოუწყდა. ლაპარაკი იყო ჭამაზე, რომელიც არის სამჯერადი ჭამა აქვა. ძალადობა რამე ისეთი რომ ნუ რა ვიცი ზოგს მოწოს, ზოგს არ მოწოს, ახანე მუშობს, სადღაც 300 კაცამდე მუშობს. ბევრი მუშობს და აგრძელებს. არის წარმოებები საერთოდ არ აჭამა. რაც შეეხება ახლა რაც წამოიწეს, შეიძლება პროტესტი გამოეცხადებიათ. ერთხელზე არ გამოსწორდება, გამოსწორებადი იყო ყველაფერი. დამსაქმებლები დასაქმებულებს არაადამიანურ პირობებში ამუშავებენ და ამ დღევანდელი პროტესტი ამის მაგალითია. რომ დაიწყოთ კვებით, არანორმირებული სამუშაო საათების, ხელფასების არ სწორად დარიგება და ყველაფერსო თავი დავანებოთ, ესე იგი ხელშეკრულებასაც არ აძლევენ. და როცა ვიც მოითხოვა ხელშეკრულება და მიაწოდეს, ის გაათავისუფლეს სამსახურიდან და მე არ გამოურიცხავ, რომ აი დღეს ვინც გაბედა და პროტესტი გამოხატა, ეს ყველა გათავისუფლებული იქნა. როგორც ეს მოხდა პორტა ბათუმის შემთხვევაში და ეს ხალხი ბრძოლას არ დაანებებენ თავს.